Kamura ludi ya da oluyor. Kağıt fulli. Oy pikir sen. Kamura. Ay karı çıxarı ben. Efendim çıxarı ben çöğen varsa. Kamat bebat mezoble bu. Kayan babimak kuentvis. Baba. İnvestori şem o tavaze bak. Amsartulis mağla ikneba VIP binet. Ამ ბინებს შემოგთავაზებთ თქვენ აკაუნტ მოსახლეობას. ეს ბინებს მეტი უნდა ანაკლებო. სამწუხაროდ თუ ამ პირობებზე არ წამოხვალთ, მაშინ მოლაპარაკებები ჩაიშლება. არა, არა, რაზეა საუბარი, ყველა თანახმაა რა. მოკლედ პირდაპირ გეტყვით, რომ მე ამ სახლს არ გავყიდი $1000. ეს დედან მოყან. არა, გახშირდა რა ეს ქურდობები. ჩემი ეს დედა შეხეთ. რა უნდა ფორმა გიგრძელებს. Amen, que la pausa está. ¡Déjate, tía! ¡Déjate, tía!